ჰერცოგის სასახლეში მივდივარ, თან თქვი, მე არ ვიცი სად მივდივარ. არ ხოდა, მაგას ვიძახი რო არ ვიცი მეთქი. რომ მივად გავიგე. რომელი ჰერცოგია? გავიგებ, ხო, ეგრე აწერია მოკლედ და რა ვიცი ჩვენ. ინტერნეტში ვნახეთ ესე იგი ერთი ლოკაცია. აწერია ჰერცოგის სასახლე შტუტგარტიდან მოდივარ, დაახლოებით 15 წუთი. და აგერ წინ გზაზე გამოჩნდა რა და ეხა მივალთ ალბათ 5 წუთი აწერია ზუსტად. 5 წუთში მივალთ და ნახავთ ვისი ჰერცოგი არის, რა ჰერცოგი არის. მოვედით. ეხა ჩვენ მეგობრებო ვართ შტუტგარტიდან დაახლოებით 15 წუთი სავალზე ჰერცოგ ბადენ-ვიურტემბერგერის სასახლესთან. ამ ჰერცოგის სახელი ქვია მოგს, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით შტუტგარტში. და ეხლა მინდა რომ მივიდეთ, შევიდეთ, დავათვალიეროთ რა ხდება. ძალიან ლამაზი სასახლე ჩანს. მივიდეთ, აბა დავათვალიეროთ, ერთად ნახოთ. ავტობუსის დადის, კი, რა თქმა უნდა, ხალხი ამოყავს. რა მაგარი სახლებია თო. ეგ აქ ცხოვრობენ ხალხი. კაფე არის. მოდი ცოტა დროზე კაც. ნანული უკრავია, რო ქარმარწა იყოს. აი, და. ზურა მარკლავი და. რა კაი გოგოებია. კი, გადავა. აი დიდი სასახლე ქონდა ჰერცოგს. ეს სასახლე მესმის, კაი, მაგრამ აი აქეთ ეთყობა მოსამსახურეების სახლი იყო, დამხმარე პერსონალის. როცა განახლებულია ალბათ. ფანჯრები განახლებულია და. ხო. აი გუნება მაგალითად გადავიდეთ. ბიჭო, უკან მაინტერესებს ამის წამჯერიქ შევიდეთ, ნახოთ რა ხდება, აბა. უკან შევიდეთ, აბა რაღაცა პარკივით არის, ხო? ახე გამაგარი და ფესტა მიდევჩა. ხო. აი იქნება რა. აქ რაღაც ბაბანი მიდის, აგე ბევრი ხალხია, ხო, რაღაც პრივატ პარტია, ხო. ნაშებით ისეთი ქალები ჩნდებიან, პრივატული წავიდეთ, აბა მაშინ. ესეც სასახლის ტერიტორიაზე არის რესტორანი, კაფე. ეხლა ჩვენ დღეში შემოვედით და მივიდივართ სეკვოიას ხეების სანახავად. ძალიან ლამაზი დღეა. ეს ეხა არ არის სეკვოიას ხეები, პატარა ხეებია, მაგრამ შუა ტყეშიო, სადღაც არისო დიდი, ყველა სოფლიოში ყველაზე მაღალი ხე არის სეკვოიას ხე, რომელიც იმაში ხარობს ამერიკაში, ხო, სან-ფრანცისკოს შტატში არის ხიძე, დიდი ხიდი არის, ხიძე რო გადახო, დიდი ტყე არის, მარტო სეკვოიას ხეებია და აქაც ეგეთი ხეები გვიჩვენა ინტერნეტში და გვინდა რომ მივიდეთ ეხლა. თან რაღაც ისეთ აკრძალულ გზაზე შემოვედით აქ ჩვენ. მივდენი ისინი იყო ნიშნები რომ მე ვაგებდი. ძალიან ბევრი ნიშნები იყო ჩვენთვის გაუგებარი რა და იბედია ეხლა პოლიცია არ დაგვხვდება ჩვენ აქ და ეხლა მარცხნივ თუ იქნება შეუქმნია მარცხნივ. მარცხნივ არის კი შესაძლოა. აუ რა მაგარი ტყია ნახე რა. არა, ახლოსა ვარ, ფეხითაც მივალთ უკვე. მაგრამ მიდი ჯერ ხომ მივიდივართ და. სუფთა გაკრიალებული ხე არის. 1 გრამ ნაგავს ვერ ანახო, მაგრამ ერთი მინუსი მაინც აქვს ამ ტყეებს რა. აი ეს ფაცხები არ არის და სპეციალური მწვადის დასანთები ადგილები, რაც ჩვენ ახლა დავდივართ, ჯერ ჩვენ არ შეგხვედრია. ჩვენთან სადაც გინდა დაანთე, შეწვი. თავარია ცეცხლი არ დატოო რომ მორჩები რა, რომ მე არ გავრცევდეს
ჭამდეს და რამე სხვას არ მოეკიდოს და აქ ადგილებიც კი არ არის ეგეთი. შუა ტყეში არის ასფალტი დაგებული. აბა წარმოიდგინე ჩვენ ესე იგი დასახლებულ პუნქტებამდე სოფლებში არ არის გზა გაკეთებული და აქ შუა ტყეში ხო სადაც მანქანების შემოსვლა ანუ არ შეიძლება ალბათ არის მშვენიერი გზა პირდაპირ და მარჯვნივ მე გამოვათ აქედან იმახსოვრე გზა ზევითაც იყო ესასვლა არა ის მოკლე გზაა მითივერი ბავშვი რა მაგარი ნახე რა მაგარი ტყია აქ თეცხლიოდან თუ გაიგებს მე არა თუ გაიგებს აქ არის მდინარე კიდე ისა ლინდერ ბახში ბუნება ეხა პრინციპში იგივეა რა რაც ჩვენთან არის იგივე აქაც ეხა ხეები ხო მაგრამ აი ბუნებაში სასიარულო გზები აქ ასეთი გზას ადანახო ასეთ გზას ჩვენ მაღალმთიან სოფლებში რომ მივიდივართ იქ არ არის ასეთი გზა აქ იყოფა და მარჯვნივ მოვედით როგორც იქნა შემოვედით სექოიას ხეებთან რამ სიმაღლე ხეები 44 მეტრი ბოდიში 44 და 600 და გარშემოწერილობა არის 120 როგორ აწერია ეს იყო ყველაზე მაღალი 2003 წელს მარცხნიდან მესამე რა 45 მეტრი რა სადღაც ეს არის გარშემოწერილობა ვა სულდა ესე იგი მეტრა და 40 არის ხო დიამეტრი ხო ის გარშემოწერილობა კრუგი ხო ისი არის 45 ესე იგი მარტო ეს 4 ხე არის სექოიასი აქ 100-ია და იქით შეიძლება იყოს მე თქვენ მანდიდეკ სექოიასი მაგარი დაძვები რამ ხელაა ჩემნა ძალიან მაგარი ტყეა რა მოვლილი დასუფთავებული 1 გრამ ნაგავს რო ვერ ანახავ დაყრილ ზედმეტს რა ვერაფერს რა თან ასფალტია დაგებული ყველა აი დაგეკითხა სამი როგორი თავისებური კანი აქვს ნახე ბესო რბილი ისე აქ შეგვეძლო ბიჭო დაგვენ თუ პატარა ცეცხლი შევწვავდით რა მწვადებს აქ დავანთე პატარა ჩამოატახებ ესე რაპოტები ულიმიტო ავტობანზე გამოვედით რა როგორც იქნა და მივდივართ ეხლა ჩვენ ვიგენსბახში სოფელი რომელიც მდებარეობს ბავარიაში კერძოდ შვაბიაში დაგვჭა 151 კილომეტრი ესე იგი ახლა ჩვენ ნელ-ნელა უახლოვდებით სოფელ ვიგენსბახს დაგვჭა 8 კილომეტრი რომელიც მდებარეობს მაღალმთიან რეგიონში 1000 მეტრია მაქსიმუმ სოფლის არის 1100 მეტრი და იწყება 900 მეტრიდან რა ხო და მივალთ ახლა სოფელში და დავათვალიეროთ როგორ ცხოვრობს ხალხი და როგორი გზებია და რა შუქი არის თუ არა წყალი არის თუ არა დენი არის თუ არა აი ყველაფერი გავიგოთ აი ვიგენსბახში შემოვედით ეხლა ვეძებ სადმე გავაჭეროთ მანქანა და ფეხით მინდა რომ შემოვიარო და დავათვალიერო ვიგენსბახის ქუჩები, სახლები და ყველაფერი. აი როგორი გზები არის სოფელში. ნუ ეხლა პრინციპში ამას მაინც და მაინც სოფელს ვერ დავარქმევ, მე დასახლებას უფრო დავარქმევ. მაგრამ აღანთიანი არის. კოხტა ლამაზი სახლები, გზა გაწკიპინებული. ყველაფერი არის გასუფთავებული, სულთან ახი, აი. გესიამ
ვიგენსბახში არის ერთი ქარხანა, ავტო ნაწილების მწარმოებელი ქარხანა არის და მე მინდა ეხლა იმ ქარხანასთანაც მივიდეთ. ეხლა მეგობრებო, ვიმყოფებით სვობოდას. სვობოდა ვიგენსბახის ავტო მწარმოებელ კომპანიაში, რომელშიც მუშაობს 900-მდე ადამიანი. კომპანია აწარმოებს თავის პროდუქციას BMW-ისთვის, Mercedes-ისთვის, Tesla-თვის და მრავალი სხვა ბრენდული ავტომობილებისთვის. და მოდით ახლა ერთად ნახოთ რამხელა ქარხანა არის. Swoboda Technologies. ეს არის მაღალ ტექნოლოგიების მქონე საწარმო, რომელიც აწარმოებს სხვადასხვა სახის პროდუქციას და ეს პროდუქცია გამოიყენებაო ავტომწარმოებელ კომპანიებში, როგორც არის BMW, Mercedes, Tesla, Jaguar, Porsche და ასე შემდეგ. ნუ პრინციპში ძირითადად ყველა იმ მანქანებში, რომელიც იწარმოება გერმანიაში. საკმაოდ დიდი ტერიტორიაზეა, 900 კაცი მუშაობს ამ ქარხანაში. დღეს კვირაა ახლა, არავინ არ არის, დაკეტილია ყველაფერი. აი რამხელა ტერიტორია არის სვობოდა. და ამ ხელა ქარხანაში გარდა იმისა, რომ ვიგენსბახში არის 28 რძის გადამამუშავებელი ქარხანა, ავარებელი ტერიტორიებია, მიწის ნაკვეთები, რომელიც აბსოლუტურად არც ერთი გოჯი მიწა არ არის, თავისუფალი, ყველა არის დამუშავებული. და გარდა ამისა, დასახლებაში არის აი ამ ხელა ქარხანა. ანუ ქალაქ გარეთ, ძირითადად ქალაქ გარეთ გვხდება დიდი ქარხანები. დიდი ქალაქებიდან მოშორებით. სამსახურის მანქანები. და ძირითადი თანამშრომლებიო, რომლებიც მუშაობენ ამ ქარხანაში, არიან ადგილობრივი. ნომრების მიხედვით ელექტრომანქანებით მოდიან თანამშრომლები და აყენებენ აქ ტენიან თავის მანქანებს. ყველას თავისი ადგილი აქვს. აქედან ეს უკვე აქედან გზამიდის უკვე უშუალოდ სოფელში შედის. დაახლოებით სოფლიდან 200 მეტრში არის ეს ქარხანა სვობოდა. აი ეს აქეთ უკვე სოფელია. სოფელი რა დასახლება. რომელსაც სოფელს ნამდვილად ვერ დავარქმევ. აქ რა ხდება? წამოიყვანე, ბარემ გავრეცხოთ ეგერ მოიკაზე. წინ არის ავტოსამრეცხაო. და ეხლა მანქანას გადავავლებ, თორი გუში მაგარი წვიმა იყო და აია ხო რაღა გინდა. ბიჭო, რამდენი პისტოლეტებია, რომელი რა არის ახლა? სამი პისტოლეტია. ბიჭო. ჰა? ეს აქ მე თუ არ არის მართლა. არა. არა მგონია. აქ რაღაცა იქ წერია რაღაცა და აბა მოდი ვნახოთ ერთი. მე ვასწავლე, ხო, ჩვენია, კაია, შეიძლება. ავრეცხოთ მაშინ. ხურდები თუ არა გაქვს, აქ ჩაყრე არ დაგეყურდა. მოდით ახლა ნელ-ნელა ერთად გავისეირნოთ, დავათვალიეროთ სოფლის გზა, სოფლის სახლები. დღესდღეობით სოფელში 5000-მდე ადამიანი ცხოვრობს. ეგერ ხედავთ, ავტობუსები მოძრაობენ, სოფლის ტრანსპორტი მოძრაობს.
და ხალხი საკმაოდ აქტიურ ცხოვრებას ეწევა სოფელში. მოდით ახლა ერთად ჩავიაროთ ქუჩებში და დავათვალიეროთ ეს ლამაზი ქუჩები და სახლები. აი სუფთა ბავარიული შენობა. აი რა უნდა ახლა ასეთი სისუფთავი შენარჩუნებას, ხო? ნაგავი არ დაყარო და იქნება სისუფთავი. როგორ ლამაზად არის ყველაფერი სუფთად, კოხტად. ეს გაჩერებაა. გაჩერებაზე რო არ მოიწყინო, წიგნებია, შეგიძლია ამოიღო, წაიკითხო, ან წაიღო, წაიკითხო და მოიტანო. ჟურნალები, საბავშვო. ბავშვმა რო არ მოიწყინოს. ავტობუსების განრიგი. ეს არის ცენტრი. ამ ეკლესიაშიც მინდა ერთი შევიდე, თუ იქნება ღია. ტყემალი. ტყემლის ხე. ხო ტყემალია ეს. ტყემას გავს, მაგრამ არ ვიცი ტყემალია თუ არა. ღობეები სახლებს არა აქ. შეიძლება ბუჩქის, ასეთი ბუჩქის ღობეები იყოს, მაგრამ ჩვენთან რო ბეტონის ღობეები აქვს შემორტყმული სახლებს, ეგეთ ღობეებს აქ ვერ შეხვდებით. ვერც სოფელში, ვერც პატარა დასახლებაში და ვერც ქალაქში. იმიტომ რომ აქ წესრიგია და სახლში არავინ შემოგივარდება. ბაიკერებით შექმნიან. ნახე სახლები რა ლამაზად, ეზოები ძალიან მომწონს, რა შეღობილი რო არ არის. სახლის ეზოები გამწვანება არის. აი ეს სტილი ძალიან მომწონს მე. თქვენ რა სიტყვით? ლამაზია კი. ნახე, აი, ნახე, ლამაზი სახლი, აი, სუფთა გერმანული ბავარიული სახლი. აი ეს წინ. ეს ის ვარა ბიჭო ეკლესია რაღაცა. აი მინდორში ავიდეთ. აუ, ნახეთ, აგე ჩვენ ესე იგი როგორისა გვიზიდავს. ეგრევე პატარა გადასახვევს ნახავთ თუ არა ასფალტს იქით. არა და სულ ასფალტია რა, ვერ ტყეში ვერ გადაუხო. რა ფეხით უნდა შეხვიდე ძირითადად და აგი აქ არის რაღაც შესახვევი, ახლა აქ შევალთ. მოდი იქით აღარ წავიდეთ, ეხა სხვისი ჩემი მანქანით რო ვიყოთ, რა თქმა უნდა პრობლემა არ არის, მაგრამ ეს სხვისი მანქანაა და გავჩერდეთ აქ. ჯერ სულ რამოდენიმე დღეა გერმანიაში ვარ და მე დამეწყო უკვე ნოსტალგია უგზოობის და ჩვენი ტყის და ბუნების და ესეთი გზების და ეხა ვიგენსბახიდან გამოვედით ფაქტიურად და ასეთი შემოსასვლელი ვნახეთ და შემოვისეირნე. ეხა მაინტერესებს ეს გზა გადავიდე, ან ცოტა აღმართი არის და სად მიდის. ჩვენ ხა დაქირავებული მანქანითა ვარ და აქ მაინც და მაინც არ შემოვედი, რომ რამე არ დავაზიანოთ მანქანაზე. ოუ, რამხელა მდელოებია და მინდვრებია. აი საძოვარი ჩვენ მოგშვიდა ეხა და გავჩერდეთ ბუნებაში. სხვა ჩვენ ბუნებაში შემოსასვლელი ვერსად ვერაფერი ვერ ნახეთ. აბა გავუმარჯო საქაურ ბუნება, საქაურ
ასეთ სიზუფთავის ვინც ხედავს, ვინც ერთი ჭიქარო დავლიო რა უჭირს. არაფერს არ უჭირს რა ამ ბუნებას, ამ ყველა სილამაზეს. დისციპლინირებულ ხალხს გაუმარჯოს გერმანელების თანამდებობაზე და ვისაც თავის ქვეყანა უყვარს და ხედავს აი ესე აქ როგორც არის და ვისაც გული შეწყვეტა და ვისაც ნამდვილად აინტერესებს თავის ქვეყანა. ნამდვილად და ღმერთ მაქნას რომ ახლო მომავალში ჩვენმა ქვეყანა მიაღწიოს ცოტა მაინც მიაღწიოს გერმანიის დონეს. თავარი ადამიანები უნდა ცოტა ბუნება თითქმის იგივეა რა მიაღწია საქართველოს ყოველ შემთხვევაში ამ ბუნებით ცოტა სისუფთავეც ჩანს. ამინ იყოს რა კარგად. ეგრე გადასარევად თქვა. ჩამოაყალიბა მშვენივრად. ყოჩაღ დედი. სუფრაც გავშალეთ. ერთი ის გვინდა სამწვანე და სამწვანე და ხორცი პრობლემა კი არა, მაგრამ სად უნდა დაანთო და შეწვა ეგ არის ცოტა არ იყოს პრობლემა რა. მაინც სტუმრათა ვარ და არ გამოდის. წვადების სახში შევწოთ რო ჩავალთ. არ და რა მაგარი ხორცი იყიდება. და 1 კილოგრამი 6 ევრო. მაქანას რომ დავასრულებ. აუცილებლად. ეხა გამოვედით ჩვენ სოფელი ვიგენსბახიდან და ახლო-მახლოში არის ტბა ლამაზ ბუნებაში და მივიდეთ ახლა გვინდა და ვნახოთ ეს ტბა. მოდი ხართ? ბიჭო ჰიდროელექტროსადგურია პატარა ესა. მე არ უნდა იყოს ინტერნეტში ასახული. ასეთი გასაგრილებელი პატარა აუზია მდინარის წყლის. სიცხეში ადამიანს რო დასხება ჩამოვა. ბესო არ ჩაწვე რა. არ ჩაწვე. ეგე დაბალია ხო იქითაც ღრმა არ არის. ნუ გაგრილდები რა. ხო. ზაო იმანდრა წერია ცოტნე. ჯანმრთელობისთვის აა. თქვენი ბავშვებისთვისო და აი რა. ხო. ეხლა ვერ ვიბანავთ. სივაჭერ. ამას ეხა უეჭველი რაღაცა დანიშნულება ექნება, ხო? აი რაც მანდ ეწერება ალბათ. ეს ყოფილა სურვილების ასრულების მაღალი თავერი კიბე. არა გაქვთ ჩააბით და სურვილი ჩაიფიქრეთ. ცოდნა და მაინც ამოვიდანით რაც არ ვიცოდი. ყოველთვის ჩარიელი როა. ქვევით არ უნდა ჩაიხედო ბესო. ჯანჟიჟიმი. ესე იგი, ქვევით რო ვიყავით, პატარა ჰიდროელექტროსადგური. იქით ხარეს დაგუბებული არის წყალსაცავი და აქეთ მდინარე ხალხი ერთობა ნაპირზე გრილდებიან. აქეთ საპიკნიკი ადგილებიც არის. იქით ხარ, ხიც იქით ხარეს თუ გადახვალ გაუყვები ბილიქს და შედიხარ ტყეში და ბოლო-ბოლო სადღაც გამოხვალ რა. ხიზდირში ხო? ავტობანზე საცობია წინ ეთყობა სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს და როგორი სტილით მივდივართ ეხლა შუაში გზა არის დარჩენილი emergency
სასტრაფოსთვის ან რაღაცა გადაუდებელი საქმისთვის და აქეთ ნაპირი და იქით ნაპირა მოძრაობა ნელ-ნელა. ეს წესია ასეთი. წესია ეგეთი ჯერ ერთი, მაგრამ რატომღაც ისეთი სურვილი მეჩნდება, რომ აი შუაში გავიარო. აი როგორც ამან გაიარა. ეს ქართველია ვაჭველი. ჩამოვედით ახლა ჩვენ ფრანკფურტში, მანქანის სანახავად. Opel Astra ვნახეთ ერთი. მივედით დილერთან, ესე იგი, დაახლოებით 5 საათი ჭირდებაო გადაფორმებას, ყველაფერი მზად მაქვს. ტექ დათვალიერება და ასე შემდეგ, რაც ჭირდება რა, საექსპორტოდ რო გაამზადოს მანქანა. თანხა გადავიხედეთ 4000 евро დაგვიჯდა 2014-იანი Opel Astra თეთრი ფერის გაჩვენებთ ახლა. ეხლა არის დღის 12 საათი, 5-ზე უნდა მივიდეთ ოფისში და გამზადებული ექნება ყველაფერი და წაიყვანთ მანქანასო. დაველოდოთ ახლა როდის მოიყვანს მანქანას და გადავიღებ და გაჩვენებ როგორი მანქანა შევიძინეთ. აი ეს მანქანა არის ჩვენი Opel Astra, რაც შევიძინეთ. 4000 евро მივეცით და 300 евро გაფორმებაში, საბუთებში და რაღაცებში, აი აქ არის ყველაფერი საბუთები. მწვანე ბილეთიო, დაზღვევაო და ერთი სიტყვით ყველაფერი საბუთების გაფორმება ხდება 300 евро. ასეთი მანქანაა. საბურავები არის ზამთრის. და დავაწვევით ახლა წამოვალთ. დაკეტილია კარები. ბესო ეხა ეჩალიჩება რომ ნავიგაცია ჩავრთოთ და წამოვალთ ეხა ფრანკფურტიდან ჩვენ შტუტგარტში. აბა დროებით დაგემშვიდობებით მეგობრებო. იმედია მშვიდობიანად ვივლით და ჩამოვალთ. მალე შეგხვდებით საქართველოში. მიტოვებულ სოფლებში, ჩვენ ბუნებაში და მიწა-წყალზე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 5 ივნისი. გერმანიიდან წამოვედით ჩვენ და მივდივართ ავსტრიის ერთ-ერთ დასახლებამდე, მაღალმთიან რეგიონში მდებარეობს ერთი სოფელი, რომელსაც ქვია ძლივს დავიმახსოვრე, კრაუბატ ანდერ მური. 900 მეტრზე არის ზღვის დონიდან, გვინდა ეხლა რომ მივიდეთ ამ სოფელში, დავათვალიეროთ და გაჩვენოთ თქვენს. გამოვიარეთ. ეს არის ჩვენი სასტუმრო, სადაც გავჩერდით. ავსტრიის ერთ-ერთ დასახლებაში, კრაუბატში. ეს არის სოფელის ცენტრი. თავის პატარა მაღაზიით აქეთაც არის, ნახე. კათოლიკური ეკლესია არის აქ, მე მგონი. შედი ბესო შენ მაღაზიაში თუ რამე გინდა დაათვალიერე. და ეკლესიას გადავიღებ და მოვალ მეც. ფერადი შუშები იყრება აქ და თეთრი გამჭვირვალე შუშები აქ. კულტურულად და ცივილიზებულად. აქედან რა ლამაზი ხებია. მოიცა ერთი ჩავიდე. არაჩვეულებრივი სოფელია. ეს ახლა ჩვენ ვიღაცის ეზოში შემოვედით. ღიაა ყველა ეზო. არავინ არ ამბობს. What factories do you have in these villages? What people are doing? How they support their families? How they earn money? Can you tell me, please? Yes, in a short way, in 15 kilometers, there is the big company of First Alpine. I think you know it. Yes. It makes steel. Of Yes. course. And the AT and S, it's also for computer chips. Yeah. A big factory. ხანგრძლივი ძებნის მერე მოვძებნეთ როგორც იქნა ჩვენ საპიკნიკი ადგილი თავისი ფაცხით, მაყალი, შესაწვავი ადგილი მწვადის და ახლა აი გაჩვენებთ როგორი ლამაზ ბუნებაში ძალიან ლამაზი ადგილი ვიპოვეთ. სახილდა რომ გამოვედით
ეს ადგილი ვიპოვეთ წვიმდა, მაგრამ სანამ ჩამოვედით გადაიღო არაჩვეულებრივი ამინდი გამოვიდა. აქ არის ცეცხლის დასანთები სპეციალურად. აქ ეს ხორცის დასალაგებელია. შეატრიალებ და ესე შეწვა ხორცს. ბარბეკიუს გააკეთებ. აი ეს რა შენობა არის, ოღონდ აი მაგის გაგება მინდა. ბიჭო, აქ რაღაც ბილიკი მიდის. აბა ერთი ცოტა ხანი თქვენ მიხედეთ მაქაურობას. ბილიკს გავყვები ერთი სად მიდის. აუ, რამ ხელა ნაძვის ხეებია. ბესო, ცოტნე. სეკვოიას ხეი, აგე სამიცალი, აქაც არის. დაუნიავე ერთი ცოტნე კარგად. რაღაც ეს ნაკვერჩხალი ვერ გავაღვივებ ჩან.